ბახტაძის დაწყებული და დაანონსებული ინიციატივების შეფასება ზურაბ ლალაზაშვილთან ერთად. რას უნდა ველოდოთ პრემიერობის კანდიდატის ეკონომიკური პოლიტიკისგან? სად იყიდით ან დაიქირავებთ საცხოვრებელ და კომერციულ უძრავ ქონებას ყველაზე ძვირად და ყველაზე იაფად. აისეტისა და ჯამსტარტის ერთობლივი კვლევის შედეგების მიმოხილვა. როგორი სურათი იკვეთება საქართველოს ობლიგაციების ბაზარზე. TBC კაპიტალის ახალი კვლევა TV პირველზე. თქვენ უყურებთ ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. უმრავლესობის ლიდერის მხრიდან პრემიერობის კანდიდატად წარდგენის შემდეგ მამუკა ბახტაძემ სიტყვით გამოსვლისას ყურადღება 4 მთავარ პრიორიტეტზე გაამახვილა. თქვენ ახლა შეგიძლიათ თვალი მიადევნოთ გრაფიკას, სადაც ყველა ეს აქცენტია ჩამოთვლილი. კერძოდ, ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია, ახალი ეკონომიკური მოდელი, ახალი სამართლიანი თამაშის წესებით, მცირე მთავრობის კონცეფცია, განათლება, ინოვაცია და ახალგაზრდობა. პუნქტები საკმაოდ ზოგადია და საინტერესო იქნება ცხადია თუ რა ფორმულირებით ჩამოყალიბდება ისინი საბოლოოდ. მით უმეტეს, რომ 4 პუნქტიანი გეგმა უკვე არსებობს, რომელიც მოწონებულია საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ. შედარებისთვის აქვე შეგვიძლია გავიხსენოთ გიორგი კვირიკაშვილის 4 პუნქტიანი გეგმაც. ახლა თქვენს ეკრანებზე ისევ გამოჩნდება გრაფიკა. გიორგი კვირიკაშვილის გეგმის 4 პუნქტი თუ პრიორიტეტი ასეთია. პროფესიული განათლების განვითარება, ეკონომიკური რეფორმების პაკეტი, აქ აქცენტი საგადასახადო ლიბერალიზაციასა და სტარტაპებისთვის დაფინანსების მექანიზმების შექმნაზე კეთდება, ინფრასტრუქტურის განვითარება და ერთიანი მომსახურების ფრონტის შექმნა მთელი მთავრობისთვის, ეგრეთ წოდებული one-stop shop პრინციპის დანერგვა სახელმწიფო სერვისების ყველა დონეზე. პრემიერის პოსტიდან გადადგომის შემდეგ ანალიტიკასთან გიორგი კვირიკაშვილის ეკონომიკური პოლიტიკა TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცხრიგიძემ შეაფასა. მოგების გადასახადი, რომელიც რეფორმა იქნა ჩადარებული საქართველოში იყო მნიშვნელოვანი და ფაქტურად მივიღეთ შედეგი ის, რომ იყო ხშირი განხილვები, სანამ ეს მოგების გადასახადის რეფორმა დაინერგებოდა. მე მახსოვს განხილვები გესაუბრა კონთან რამდენად სწორი იყო ამის გაკეთება საქართველოში და იგივე ესტონური მოდელის გადმოტანა, მაგრამ შედეგობრივად რაც ვნახეთ ყოველ შემთხვევაში 18 წლის განმავლობაში საკმაოდ ასეთი პოზიტიური შედეგი მივიღეთ. ბიზნესთან გამომდინარე ყოველთვის მაყოფილი არ აქვს, გინდა უფრო მეტი იყოს, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს და გვინდა ქვეყანა უფრო კიდევ უფრო სწრაფად და უფრო მეტი რეფორმები იქნას ქვეყანაში გატარებული. TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ისიც გამორიცხა, რომ ბიძინა ივანიშვილსა და გიორგი კვირიკაშვილს შორის დაპირისპირების ერთ-ერთი საკითხი ანაკლიის სპორტი იყო. ამის შესახებ ბანკირმა ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ განაცხადა. კითხვას TBC ბანკს ჰქონდა თუ არა გიორგი კვირიკაშვილის ბიზნეს პარტნიორად ანაკლიის სპორტის საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკებები, ბუცხრიგიძემ ასე უპასუხა. შეიძლება ვთქვათ, TBC ბანკი და გიორგი კვირიკაშვილი ბიზნეს პარტნიორებად ანაკლიის სპორტის საკითხთან დაკავშირებით და თუ გქონდათ ამაზე მოლაპარაკებები თქვენ? მე პირადად არა ვარ ჩართული, ვარ ბანკის მენეჯერი, მაგრამ მე პირადად გამოვირცხავ. და თუ გაქვთ ინფორმაციების შესახებ, რომ კვირიკაშვილსა და ბიზნეს ივანიშვილის შორის ერთ-ერთი დაპირისპირების საკითხი იყო ანაკლიის სპორტის თემა. არა მაქვს ინფორმაცია საკითხის. და გამოვირცხავთ, რომ ყველანაირ რაღაც კავშირი გქონდათ ამ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით თქვენსა და კვირიკაშვილის შორის? გამოვირცხავ ამას და არა მაქვს. ნებისმიერი პრემიერ-მინისტრი, ვინც მოვა იძულებული უნდა იყოს ანაკლიის სპორტის პროექტი ბოლომდე მიიყვანოს. ამის შესახებ ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ განაცხადა. როგორც ბიზნესმენი ამბობს, ანაკლიის სპორტის პროექტი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია. ჭყონიას აზრით, ლაზიკას პროექტით საინტერესო იყო, შესაბამისად არანაკლებ მნიშვნელოვანია ანაკლიის სპორტის პროექტი. ჭყონიას თქმით, ამ პროექტის განხორციელებისას სახელმწიფომ გარკვეული დახმარება უნდა გასწიოს. იმ ფონზე, როდესაც ქართული ოცნების უმრავლესობამ პრემიერ გიორგი კვირიკაშვილს ეკონომიკური პოლიტიკა დაუწუნა და კომერციული ბანკების ლობირებაში პირდაპირ დასდო ბრალი, ხოლო დამოუკიდებელი ფინანსისტები და ეკონომისტები პრემიერობის ახალ კანდიდატს პოპულისტური მიდგომების გამო აკრიტიკებენ, რა მოლოდინები უნდა გქონდეს მამუკა ბახტაძის ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ. ამ ხაზს გავაგრძელებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად, თუმცა მანამდე მოვისმინოთ ფინანსისტების და ეკონომისტების პოზიციები მამუკა ბახტაძის დაანონსებულ თუ დაწყებულ ინიციატივებთან დაკავშირებით. პრინციპში დასრულებული რაღაცა ცვლილებებიდან რაც ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ, რომ რაღაცა რეფორმა დაანონსდა და მივიდა ბოლომდე, ფაქტიურად ეს არის 1%-იანი დაბეჭდა. ძალიან ბევრი თემა არ მისულა ბოლომდე. შეიძლება ეს ის ბრალია, რომ მინისტრს
არ ქონდა დიდი დრო იმისთვის, რომ მას ბოლომდე მიიყვანა ეს რეფორმები, მაგალითად მე მახსოვს, რომ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ დღგ-ს ავტომატურ დაბრუნებაზე და მნიშვნელოვანია ვთქვათ ის, რომ ეს რეფორმა ფაქტობრივად დღეს ჯერჯერობით არ განხორციელებულა. ერთადერთი რაც ისე ვთქვათ, რასაც ველოდები და შემიძლია ისე ვთქვათ, რჩევად გავახმოვანო არის ის, რომ ნაკლებად ხისტი რიტორიკა გაგრძელდეს ბანკებთან მიმართებაში. იმიტომ რომ ჭარბოალიანობა გასაგებია, მაგრამ რაღაც ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ ჭარბოალიანობას ვერ ვიძვით შედეგს, როგორც შედეგს და არა როგორც მიზეზს, იმიტომ რომ მიზეზი არის ეკონომიკური სიდუხჭირება. ესე ვთქვათ, ჩემი აზრით, ჩემი გამოცდილების გათვალისწინებით, ბანკების მიმართ ესეთი შეტევა და ის რეფორმები, რაც ვთქვათ, აქამდე გატარდა და კიდევ აპირებენ ბანკების მიმართ გატარებას, ჭარბოალიანობას მოხსნის, მაგრამ შეიძლება ფულის უკმარისობა გააჩინოს და ეს კიდევ უფრო საბოლოო ჯამში უარყოფითად აისახოს ვთქვათ იმ სეგმენტზე, რომლისთვისაც ეს კეთდება. მისი ერთგვარი დაანონსებული რეფორმები ეს იყო პოპულიზმის ზეიმი. პოპულარული თემა, ტრადიციული საბანკო სექტორი და მძიმე ტვირთად ქცეული კრედიტები და საბანკო რეგულაციები, რომელიც საზოგადოების ნაწილზე, როგორც ჩანს, დადებითად მოქმედებს, გარდა ამისა, ეს ლომბარდები, კაზინოები და ასე შემდეგ. ანუ აი ამ თემებზე манипулირებით ის ცდილობდა რეიტინგის ამაღლებას, ჩემი აზრით. კვირიკაშვილი კი ჯობდა ღარიბაშვილს და ხშირად ამბობდნენ ამაზე, მაგრამ ღარიბაშვილი აჯობებს ბახტაძეს. რაც შეეხება ფინანსთა მინისტრის მიერ წამოწეულ კიდევ ერთ თემას, ჭარბვალიანობას, ამ თემაზე DBC ბანკის გენერალური დირექტორის ვახტანგ ბუცხრიკიძის პოზიცია ასეთია: ჭარბვალიანობას ძირითადად მიკროსაფინანსო კომპანიები იწვევენ. ბანკირმა ფინანსთა მინისტრის სხვა განცხადებებით შეაფასა და აღნიშნა, რომ ჭარბვალიანობის გამო რეფორმების ნაწილი სწრაფად არის გასატარებელი. ვახტანგ ბუცხრიკიძისგან განსხვავებული პოზიცია აქვს რიკო კრედიტის ხელმძღვანელს ლაშა ნიკოლაიშვილს. ის არ ეთანხმება DBC ბანკის გენერალური დირექტორის ვახტანგ ბუცხრიკიძის განცხადებას, რომ ჭარბვალიანობის მიზეზი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში უნდა ვეძებოთ. შეადარებთ იგივე თქვა საკრედიტო პორტფელის ხარისხს, შესაბამისად რა ტიპის სესხებს იძლევიან ბანკები ამ შემთხვევაში ძირითადად ეს არის ბიზნეს სესხების დაფინანსება, მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ აი ჭარბვალიანობა გამოწეული არის ძირითადად მიკროსაფინანსო კომპანიების დაფინანსებით და ის ბოლო ინიციატივები, რაც არის ბოლო 18 წლის განმავლობაში, როდესაც რეგულაციაში მოიქცა მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, საბროსტო განაკვეთების ჯერ 12 თვის წინ 100%-მდე განაკვეთების შემცირება და დღეს ეს ახალი ინიციატივა ბატონი ბახტაძის მიერ 50% განაკვეთის შემცირებით არის სწორი ინიციატივა. დღესდღეობით საქართველოში 100-მდე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მოქმედებს, რომელსაც არანაირი სტანდარტები არ აქვს სესხებთან გაცემის მიმართებაში. მე მთავარ პრობლემად მიმაჩნია ონლაინ სესხები და ზუსტად ამ პრობლემის შესახებ მე ვსაუბრობდი მრავალი წელი და დღესდღეობით მიკროსაფინანსოების მეშვეობით არიან დღესდღეობით ეს ონლაინ სესხები წარმოადგენელი, მაგრამ მათი დრო უკვე რჩება და მე ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ შემოდის 50%-იანი ზღვარი და ეს უბედურება ჩვენი ქვეყნიდან გავა ალბათ ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში. ზურაბ ლალაზაშვილი BDO-ს მმართველი პარტნიორია გვიან საღამოს ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო ზურაბ, მე მესმის რომ დღეს ჩვენ რაზეც არ უნდა ვისაუბროთ, მაინც ზოგადი იქნება ეს საუბარი, იქიდან გამომდინარე რომ პრემიერობის კანდიდატს ჯერ არ წარმოუდგენია ესე ვთქვათ კონკრეტული სამოქმედო გეგმა, მაგრამ მინდა რომ შეგაფასებინოთ ესე ვთქვათ გიორგი კვირიკაშვილის პერიოდში როგორი იყო ბიზნეს გარემო და ეკონომიკური განვითარება და რამდენად ადვილი იყო მათ შორის BDO-სთვისაც ესე ვთქვათ ამ სივრცეში ოპერირება და არსებობა. მე შემიძლია გითხრათ ცალსახად, რომ ჩვენი კომპანიისთვის არა მხოლოდ არამედ ზოგადად ბიზნესისთვის მე შევაფასებდი ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო გარემოთ, სიმართლე რომ ვთქვათ. ვინაიდან ამის იყო გარემო, როდესაც ბიზნესი იყო თავისუფალი გადაწყვეტილების მიღებისგან, არ ეშინოდა ინვესტირება, რისკის აღება. რა თქმა უნდა, როცა ჩვენ ბიზნესზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია, ხო, ყველა ერთ ქვაბში მოვაქციოთ, მეტნაკლებად არის ზოგიერთ ბიზნესზე მოახდინა პროპოზიტიური გავლენა, ზოგიერთზე არა, მაგრამ ზოგადად
გაჩვენ რომ ბიზნეს გარემო როგორი იყო, მე ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე კარგი იყო ბიზნესის კეთების კუთხით. აქედან გამომდინარე, ჩემი მხრიდან მე მინდა პირადად თქვა, რომ წინა პრემიერ-მინისტრ ბატონ კვირიკაშვილს გადავუხადო მადლობა ამისათვის. თუმცა ბუნებრივია იყო რეგულაციები, რომელიც მე პირადად არ მივესალმებოდი და მიმაჩნია, რომ არ უნდა შესულიყო ძალაში და არ უნდა განხორციელებულიყო ესეთი ფორმით. შეიძლება არ ვიყო ამ შემთხვევაში უმრავლესობა, მაგალითად მე ვფიქრობ მიწის რეფორმაზე შეზღუდვაზე მიწის რეფორმაზე შეზღუდვაზე მე ვფიქრობ, მათ შორის შეზღუდვა ბოლო დროინდელი რო ავიღოთ ჩემი აზრით, რომელიც ეხებოდა უშუალოდ ამ სამოხმარებლო ცეცხლების ნაწილში შეზღუდვას, ანუ ეს რეალურად ეს ორივე რეფორმა არის განკუთვნილი იმისთვის და მიზანი იყო როგორც გაცხადებული იყო იმისათვის, რომ გვეზრუნდა ჩვენ მოსახლეობაზე, მაგრამ ჩემი აზრით ეს ორივე მოსახლეობაზე ახდენს სწორედ იმ ხალხზე უარყოფით გავლენას, ვიზეც რუნის საბაბითაც ეს გაკეთდა. ხო, ერთი მხრივ გლეხები, ვისაც აქვს მიწა, მაგრამ არ შეუძლიათ მასი იპოთეკაში ჩადება, არ შეუძლიათ მათი გაყიდვა მაღალ ფასად, ასევე არ შეუძლიათ მოიზიდონ დამატებით ინვესტორები, ვინაიდან ეს მიწა თვითონ რაც ქონათ ყველაზე მეტი აქტივი მათთვის, რაც არის არალიკვიდურია, ვინაიდან ბევრი შეზღუდვები ეხება, ხო? აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ ეს მათთვის ეს პირიქით უარესია. ასევე როცა ვსაუბრობ ჩვენ მოსახლეობის დაცვაზე, ამ ეგრეთ წოდებული განოდებით თუ ჭარბოვალიანობაზე, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩავიხოთ რის გამო და როგორი იყო, ხო? ეს იყო რა სექტორზე რის გამო იყო გამოწვეული და ამავდროულად ამ შეზღუდვით თუ ხელმისაწვდომობას იმ ხალხს, ვისაც ჭირდება ყველაზე მეტად ფინანსები, ხელმისაწვდომობას უზღუდავთ ამითი და მათ არ შეუძლიათ სამხარებლო ცეცხლის აღება, რომლითაც შეუძლიათ დააფინანსოთ მათი მიმდინარე ხარჯები იქნება თუ რა ყოველდღიური მოთხოვნილება, ვფიქრობ ეს მათზეც მოახდენს უარყოფით გავლენას. არ ვიცი გრძელვადიან პერსპექტივაში ეს რა დედებით გავლენას მოახდენს, მაგრამ ეს მე ვფიქრობ ამ ეტაპზე რომ სხვა ფორმით შესაძლებელი ყოფილიყო განხორციელებული. ჭარბვალიანობა ეს თემა უკვე ისე ვთქვათ პირდაპირ არის დაკავშირებული მამუკა ბახტაძესთან, იმიტომ რომ ის ესე ვთქვათ ყველაზე აქტიურად საუბრობს ამ თემაზე, საუბრობს კომერციულ ბანკებზე, საუბრობს ახალ თამაშის წესებზე, რომლებიც ბევრად სამართლიანი უნდა იყოს და ზოგადად საუბრობს ახალ ეკონომიკურ მოდელზე. მართალია ჩვენ ჯერ არ ვიცით დეტალები თუ რა შეიძლება იყოს ეს ახალი ეკონომიკური მოდელი, მაგრამ რადგან თქვენ ეს ჩართული ხართ ესე ვთქვათ უშუალოდ ამ პროცესებში, თქვენ რა შთაბეჭდილება გრჩებათ? კიდევ უფრო მეტ რეგულაციას უნდა ველოდოთ თუ არა მომავალ წლებში და იქნება თუ არა ეს იმ ტიპის რეგულაციებიც მათ შორის, რასაც დღეს თქვენ ესე ვთქვათ საკმაოდ უარყოფითად აფასებთ? ეს რა არის უარყოფითად კონკრეტული რეგულაციების შეფასება, მაგრამ მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ეკონომიკური რაც იყო პოლიტიკა, მე ზოგადად ვფიქრობ, დიდად ვერ შეიცვლება კუთხით, ვინაიდან ჩვენ თუ გვინდა ვიყოთ დასავლური განვითარებული ცივილიზაციის ნაწილი და ქვეყნების ნაწილი, მეტნაკლებად ის თამაშის წესები უნდა შემოვიღოთ, რაც იქ არის, რაც შემთხვევაში იწვევს დამატებით ან რეგულაციის შემოღებას, ან რაღაც შეზღუდვას და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ მე თვითონ ყურადღებას გავამახვილებდი ორ მნიშვნელოვან თემაზე, რაც ბატონი მამუკა ბახტაძის მიერ იყო გაჟღერებული, ეს არის განათლება ერთის მხრივ და მეორე ინოვაციები, ვინაიდან ჩემი ღრმარწმენი და არა ვარ, რა თქმა უნდა, აქ მარტო მე ვიცი, ვინც ესე ფიქრობს, განათლება არის ჩვენი ფუნდამენტი ყველაფრის. იმიტომ დღეს დიდი პრობლემა რა გვაქვს ქვეყანაში, ხო არის ღარიბი ქვეყანა ვართ, რაც არ უნდა გვაქვს სხვა რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით უკეთესი მაჩვენებლები გქონდეს, საბოლოო ჯამში ვშევით მაინც ღარიბ ქვეყანად და დასავლური ქვეყნების საშუალო მაჩვენებელზეც ძალიან შორს ვართ, ხო? აქედან გამომდინარე, ეს გვინდა ჩვენ რომ იყოს მდიდარი ქვეყანა, ეს ამას მხოლოდ შეძლებს განათლებული საზოგადოება, განათლებული პროფესიონალები თავიანთ სფეროში, ასევე სამოქალაქო საზოგადოება უფრო ძლიერი, რა თქმა უნდა, იქ ბუნებრივია უნდა იყოს მართლმსაჯულების სისტემა, ჯანსაღი თამაშის წესების ჯანსაღი, მაგრამ განათლება არის ერთ-ერთი ფუნდამენტი, რაც ყველაფერს უზრუნველყოფს საბოლოო ჯამში. ამიტომ ფოკუსირება აქედან არა მხოლოდ უმაღლეს განათლებაზე, მაგრამ ხედავთ ბუნებრივია ეს უნდა იყოს სკოლის ასაკიდან და ჩვენ უნდა გავზარდოთ საერთაშორისო კონკურენტუნარიანი ახალგაზრდები საბოლოო ჯამში და მოქალაქეები ჩვენი ქვეყნის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ მიმართულებით სერიოზული დაფიქრები გადაედგება, ძალიან წაადგება ქვეყანას. იქნება თუ არა ეს, ესე ვთქვათ, მკვეთრი განსხვავება, თუნდაც იგივე გიორგი კვირიკაშვილის 4-პუნქტიანი გეგმიდან და ზოგადად ეს გეგმა, რომელზეც ვიცით, რომ ბევრი რაღაც არის ხო მობმული, მაგალითად IMF-ის პროგრამა, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები საკმაოდ დადებითად აფასებდნენ ამ პროგრამას, ანუ საჭიროა ამ 4-პუნქტიანი გეგმის მკვეთრი ცვლილება და განათლებაზე ორიენტაცია არის თუ არა ის, რასაც მამუკა ბახტაძე გააკეთებს გიორგი კვირიკაშვილისგან განსხვავებით?
ის რა მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რაღაც გაუმჯობეს და განათლებაში ჩვენ ვართ ძალიან უკან, ძალიან ჩამორჩენილები ვართ. ჯერ კიდევ საშუალო მაჩვენებლებზე, რაც მისაღები შეიძლება იყოს, ამიტომ აქ გასაკეთებელი ბუნებრივია ბევრია და ეს არ არის ერთჯერადი აქტი, ეს არის პროცესი, რომელიც შეიძლება დღეს რო დავიწყოთ, უნდა იყოს ძალიან გრძელვადიანი, გათვლილი და ყოველ მუდმივად არის ამაზე სამუშაო, ეს არ შეიძლება როდისღაც დაიწყოს დასრულდეს და თქვათ, რომ ბედნიერები ვართ უკვე ამით, ხო, ანუ ვითარდება მსოფლიო, მედიცინი ტექნოლოგიები და ჩვენ აუცილებლად თუ გვინდა რომ რაიმე მივახციოთ როგორც ქვეყანა, უნდა ვიყოთ მოწინავე პოზიციებზე გვინდა რომ ვიყოთ, უნდა იყოს ყავდეს განათლებული საზოგადოება. და ასევე ინოვაციები ყველა მიმართულებით გვჭირდება ჩვენ, იმიტომ რომ ეს არის ისე განათლებიდან მომდინარეობს ბუნებრივი ეს, მაგრამ თუ იქნება მიდგომა იმისი ხელისუფლების, რომ იყოს მცირე მთავრობა, რასაც მე პირად მივესალმები, ნაკლები ბიუროკრატია და ეფექტურები, ასევე შეზღუდვები ჩვენ რაც გვაქვს ანაზღაურების კუთხით საჯარო მოხელეების, ამას არ პასუხობს და პირიქით მე ვფიქრობ შეიძლება იგივე დანახარჯით, ან უფრო ნაკლები დანახარჯით ნაკლები ადამიანი დასაქმდეს, თუმცა იყვნენ უფრო მაღალ პროფესიონალები, რომ შეძლონ მართლა უფრო მეტად წინ წაწევად ახალი იდეების, ინოვაციების და ასე შემდეგ. მე მივესალმები ყველაფერ ამას. ყავდეს უფრო მცირე მთავრობა, რაოდენობის კუთხით ბიუროკრატია ნაკლები, მაგრამ ყავდეს უფრო პროფესიონალების დაქირავების საშუალება ქონდეს მეორე მხრივ შეზღუდვა ანაზღაურებაზე, რაც დღეს არის შემთხვევაში, რომელიც ძალიან განსხვავდება უკვე კერძო სექტორი, ძალიან წინ არის წასული საჯარო სექტორის ანაზღაურების დონეები, რომ შევადაროთ, აქედან გამომდინარე გაჭირდება მთავრობა მოიძიოს ისეთი პროფესიონალები, ვინც ფუნდამენტურ რეფორმებს განახორციელებენ ნებისმიერ მიმართულებებთან საფიქრალი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ, ნახოთ აისახება თუ არა ეს რეკომენდაციები, რაც რეალურად ახლა თქვენი მხრიდან არის გაჟღერებული კონკრეტულ სამოქმედო გეგმაში და მე დავიტოვებ თქვენგან პირობას, რომ როდესაც კონკრეტული სამოქმედო გეგმაც გვექნება უკვე ხელთ, კიდევ ერთხელ იქნებით ჩემი სტუმარი და უკვე სამოქმედო გეგმას მიყვებით ანალიზის თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. ეს ზურაბ ლალაზაშვილი, ვიდეოს მართველი პარტნიორი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას, რომ გვიან საღამოს მოიცალა ანალიტიკის მაყურებლისთვის. თქვენს მომდევნო რამდენიმე წუთს უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებისგან მივმართავ, ამაში აისეტის კვლევითი ინსტიტუტისა და ჯამსტარტის ერთობლივი კვლევა დამეხმარება, რომელიც დღეს გამოქვეყნდა. კვლევის მიხედვით 2018 წლის პირველ კვარტალში უძრავი ქონების გაკიდვების ჯამური რაოდენობა 27%-ით გაიზარდა წლიურ ჭრილში. უძრავი ქონების ბაზრის ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი კვლავ თბილისის უძრავი ქონების ბაზრის გააქტიურებას უკავია. თბილისში უძრავი ქონების გაკიდვების წლიურმა ზრდამ 37%-ს გადააჭარბა, მაშინ როცა თბილისის გარეთ უძრავი ქონების გაკიდვები 21%-ით გაიზარდა. თუმცა პირველ კვარტალში ზრდის რეკორდსმენი მაინც რაჭა ლეჩხუნია, სადაც უძრავი ქონების გაკიდვები 105%-ით გაიზარდა. ბექაბაციკაძეს გაეხარდება ეს ამბავი. უფრო კონკრეტულად საცხოვრებელ უძრავ ქონებას რაც შეეხება, გაზრდილია როგორც გაკიდვის, ისე გაქირავების საშუალო ფასი. გაკიდვის ფასი კვადრატულ მეტრზე 869-6 ამერიკულ დოლარს შორის მერყეობდა, გაქირავების ფასი კი კვადრატულ მეტრზე დაახლოებით 7-8 ამერიკული დოლარის ფარგლებშია. კვლევამ ფასთაცვლილებაც ასახა კომერციული უძრავი ქონების ბაზარზე. 3 კვარტალის განმავლობაში სტაბილური შემცირების შემდეგ 2018 წლის პირველ კვარტალში კომერციული უძრავი ქონების გაკიდვების ფასის ინდექსიც გაიზარდა 12.2%-ით. დედაქალაქის რაიონებს შორის უძრავი ქონების ბაზარზე კვლავ ბაკე, საბურთალო და სამგორი დომინირებს. პირველ კვარტალში თბილისს 148 ახალი უძრავი ქონება შეემატა, მთაწმინდა კვლავ რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირ რაიონად საცხოვრებელი უძრავი ქონების, როგორც გაკიდვის საშუალო ფასის, ისე გაქირავების საშუალო ფასის მიხედვით. მთაწმინდაზე კვადრატული მეტრის შეძენა $1078 არის შესაძლებელი, ხოლო ქირაობა კვადრატულ მეტრზე თითქმის $9. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაკიდვის ფასი ყველაზე დაბალია სამგორში და ის კვადრატულ მეტრზე $529-ია. ყველაზე იაფად უძრავი ქონების დაქირავება გლდანში შეგეძლებათ, აქ კვადრატულ მეტრში მხოლოდ 4 ამერიკულ დოლარს გადაიხდით. საინტერესოა, რომ კვლევა უძრავი ქონების ფასებს და მათ დინამიკას დოლარში გვაცნობს. ამ ფაქტს სხვა დროს ალბათ არც კი მივაქცევდი ყურადღებას და სრულიად ბუნებრივ მდგომარეობად ჩავთვლიდი, თუმცა ერთი დეტალი გამახსენდა, ლარში ფასდადება და ამიტომ ცალკე აღნიშნავ არჩიე. და რადგან უძრავ ქონებას შევეხეთ, ერთი ახალი ამბავიც აქვე, თბილისის ბალნეოლოგიურ კურორტზე 130 ნომრიანი სასტუმრო განთავსდება, თუმცა რომელი ბრენდის
იქნება სასტუმრო ჯერჯერობით უცნობია. Როგორც თბილისის ბალნეოლოგიური კურორტის კომერციული მენეჯერი სალომე ყვავილაშვილი ჩვენს სააგენტოსთან BMG-სთან აცხადებს, ამჟამად მოლაპარაკებები მიმდინარეობს რამდენიმე მსხვილ საერთაშორისო ბრენდთან, როგორებიცაა აკორის ბრენდი, Redisoni Holiday Inn, M-Gallery. საბოლოო გადაწყვეტილება სასტუმროს ბრენდის შესახებ ერთ თვეში გახდება ცნობილი, თავად სასტუმროს მშენებლობა კი 2 წელიწადში დასრულდება. თბილისის ბალნეოლოგიური კურორტი დღეს 80 წლის იუბილეს აღნიშნავს. იგი მეიდანჯგუფმა 2017 წლის დასაწყისში სახელმწიფოსგან შეიძინა მრავალფუნქციური კომპლექსის განხორციელებისთვის. მეიდანჯგუფი ჯამში 20 მილიონი დოლარის ინვესტირებას განახორციელებს. ობიექტში 3 ძირითადი მიმართულება იქნება თანმოყრილი: ბალნეოლოგიური სამედიცინო კურორტი, გამაჯანსაღებელი სპა და მაღალი კლასის საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო. და გადაცემის ბოლოს TBC კაპიტალის მიერ ჩატარებულ კვლევაზე მინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება, რომელიც საქართველოს ობლიგაციების ბაზრის შესახებ მომზადდა. დღეს ამ კვლევის პრეზენტაცია შედგა და ამ თემაზე ჩვენმა ჟურნალისტმა სალომე მეცხვარიშვილმა იმუშავა. საქართველოში ობლიგაციების ბაზარი სწრაფად ვითარდება, თუმცა არასაკმარისად. ასეთია TBC კაპიტალის კვლევის შედეგი, რომელმაც ქვეყანაში ობლიგაციების ბაზრის მიღწევები და გამოწვევები შეისწავლა. მიუხედავად სწრაფი ზრდისა, 2017 წელს საჯაროდ განთავსებული კორპორაციული ობლიგაციების ჯამურმა რაოდენობამ 222 მილიონი შეადგინა, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 0,6%-ია და რაც კომპანიის შეფასებით დაბალი მაჩვენებელია. ჩვენი გათვლებით სადაც 150 მილიონით გაიზრდება 2018 წელს ეს ბაზარი, მაგრამ ჩვენი ვარაუდი არის, რომ უახლოეს რამოდენიმე წელიწადში ბაზრის გახუთმაგების პოტენციალი არსებობს. ამაში ცალსახად ბევრი ფაქტორი არის მნიშვნელოვანი, რომ ხელი შეუწყოს. ყველაზე ხაზგასასმელი არის საპენსიო ფონდის ჩამოყალიბება. TBC ჯგუფი საპენსიო რეფორმას კორპორაციული ბაზრის ზრდის ლოკომოტივად მიიჩნევს. ობლიგაციების ბაზრის განვითარების ხელის შემშლელ ფაქტორებად კი კვლევაში ინსტიტუციური ინვესტორების სიმწირე და თავად კომპანიები დასახელდნენ, რომლებიც ობლიგაციების გამოშვებისთვის მზად არ არიან. მთავარი პრობლემა არის დიდი ინსტიტუციური კომპანიების არარსებობა საქართველოში, რომლებიც მოახდენენ მოსახლეობიდან აკუმულირებას, ჭარბი დაგროვებული ლარის სახსრების, რომელიც განთავსდება უკვე ადგილობრივი კომპანიების მიერ გამოშვებულ ობლიგაციებში. სამწუხაროდ დღესდღეობით ეგეთი დიდი ინსტიტუციური ინვესტორი არ არსებობს საქართველოში, თუმცა საპენსიო ფონდი იქნება პირველი დიდი ინსტიტუციური ინვესტორი, რომელიც მოახდენს ამ სახსრების აკუმულირებას. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ობლიგაციების ბაზარი დიდი არ არის, რამდენიმე კომპანია ამ მიმართულებით უკვე აქტიურია ან გააქტიურებას გეგმავს. ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ობლიგაციების გამოშვებით ისინი დაფინანსების წყაროების დივერსიფიცირებას ახდენენ. საქართველოში არის სინამდვილეში საკმაო რაოდენობა კომპანიების, რომლებიც ნელ-ნელა მივიდნენ იქამდე, რომ ობლიგაციების გამოშვება მათთვის ასე ვთქვათ კარგია. კანონმდებლობად შესაბამისი არის, ახლა უკვე მთავარი არის, რომ ინვესტორებმა დაიჯერონ ის, რომ ის მომგებიანობა, რომელიც დეკლარირებული ხდება კომპანიების მიერ ობლიგაციების საშუალებით, მართლაც რეალურია და ეს კომპანიები რომ სანდოები არის. ესეთი კომპანია, როგორც ნოვა არის და აქვს საკმაოდ დიდი საბრანკო ვალდებულებები, აქვს საკმაოდ დიდი კაპიტალური დანახარჯები, მისთვის ეს აუცილებლად მნიშვნელოვანი და საჭირო ფაქტორია, რომ ნელ-ნელა მიიღოს ობლიგაციების გაყიდვების ასევე როგორც რეიტინგი, ასევე ლიცენზია ეროვნული ბანკიდან, რადგან ეს წარმოადგენს საკმაოდ შეღავათიან და იაფიან ფულს. ობლიგაციების ბაზრის განვითარების შემაფერხებელი მიზეზების სია გრძელია, თუმცა ძირითად გამოწვევებს შორის სახელდება სამართლებრივი პრობლემები და გაუმართავი საკანონმდებლო ჩარჩო. განვითარებას აფერხებს არასაკმარისი ინფრასტრუქტურაც და ამ პროცესში ერთ-ერთი მთავარი აქტორის საფონდო ბირჟის გაუმართავობა, რომელზეც დღეს სულ რამდენიმე კომპანია ვაჭრობს. დღეს ამით უნდა დავასრულოთ, მე შემდეგ პარასკევამდე გემშვიდობებით, დროებით.
მონაცემის სპონსორია ნავთობ კომპანია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება